Sărcă sa informația o samsa huligan ar zuspir da peretăr și mușeau băse saris ahali samsa s-o pocear pe dată stan ertat gramer jubet. Am tot și aula pris rezidenția și jurnalistea bisus granț hada baunda raj etos prezident is press speaker ma cuen manana manjrela des briefing stați că bisana ve ceartă tot pir da peretăr și manam de ki dris hvasi a hlebi. Și a fost bientu ar adres ertmanec Mihail Saak așuri da opili polit patim rebi. Cuen a hlo pir da peretăr și vrtavt manana manjrela des briefing prezident is press speaker granț hada basaketeps. Miigura საერთაშორისო მასშტაბით უპრეცედენტო გადაწყვეტილება არ მიეცა საშუალება ქვეყნის პრეზიდენტისთვის მიემართა პარლამენტისა და ქვეყნისათვის. სადაც პარლამენტის წევრებს ბუნებრივია ექნებოდათ შესაძლებლობა გამოეთქვა თავისი მოსაზრებები და ესვათ კითხვები. Ამ გამოსვლის მთავარი არსი ბუნებრივია იყო მიმართვა ხალხისადმი. ვინაიდან ეს ვერ მოხერხდა პარლამენტის შენობაში საქართველოს პრეზიდენტმა მიიღო გადაწყვეტილება და როგორც თქვენთვის არის ცნობილი პრეზიდენტი ეროვნული ბიბლიოთეკიდან გააკეთებს მიმართვას. Მინდა აღნიშნო რომ დარბაში ყველა პირს ვინც მოწვეულია დღევანდელ შეხვედრაზე ექნება საშუალება ნებისმიერ საკითხზე ნებისმიერ თემაზე დასვას კითხვა. Ამ შეხვედრას დაესწრებიან ასევე საქართველოში აკრედიტებულ მისიათა და დიპლომატიურ წარმომადგენლობათა ხელმძღვანელები. Ჩვენი ინფორმაციით იგეგმება პროვოკაცია, რომლის მთავარი მიზანია აღნიშნული შეხვედრის ჩაშლა. გვინდა გაცნობოთ და გავაცხადოთ, რომ ნებისმიერი ამგვარი მცდელობის მიუხედავად საქართველოს პრეზიდენტი არაპირებს ამ ღონისძიების გადადებას და მიუხედავად წინააღმდეგობისა, საქართველოს პრეზიდენტი მაინც აპირებს მისვლას ეროვნულ ბიბლიოთეკაში და სწორედ ეროვნული ბიბლიოთეკიდან მიმართავს ქვეყანას და მოწვეულ სტუმრებს. ჩვენს მხრიდან გვინდა განვაცხადოთ, რომ მთელი პასუხისგებლობა ამ პროვოკაციაზე, რომელიც დღეს იგეგმება, დაეკისრება საქართველოს მთავრობას და პირადად პრემიერ-მინისტრს, რომელიც თავად გახლავთ ამ აქციის ორგანიზატორი. გმადლობთ. Ეს ხო პირდაპირი ჩართვა პრეზიდენტის რეზიდენციიდან და მანანა მანჯრელაძის ბრიფინგი. პრეზიდენტის პრესპიკერი აცხადებს, რომ მათავთ ინფორმაცია, რომ გარკვეულ პირებს სურთ დღევანდელი გამოსვლის ჩაშლა, თუმცა ეს შეხვედრა დღეს მაინც შედრება. მას ასე რატომ ირცა პრეზიდენტისთვის პარლამენტის ალტერნატივა და ეროვნული ბიბლიოთეკა? მას შემდეგ, რაც საპარლამენტო უმრავლესობამ ქვეყნის პირველ პირს უარი უთხრა საკანონმდებლო ორგანოში წლიური მოხსენებით გამოსვლაზე, მან ამ გამოსვლის ადგილი შეცვალა. პრეზიდენტი დღეს ქუთაისის პარლამენტის ნაცვლად მოსახლეობას თბილისიდან პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკიდან მიმართავს. Rato mainz da mainz biblioteca Mihail Saakashvilis gadaqotilebas aghmasrulebel khelisuflebashi upro moqva shefasebebi Nodar Chachov ranarzobs temas pirdapir etershi Nodar Lismet. Sofo sakmaud originaluri shefaseba khonda premier ministrs am kitkhvasdan dakavshirebit mashin rotsa jurnalistebma kitkha ratom gadaqvita premier ministrma ratom gadaqvita sakartvelos prezidentma parlamentis nasvat bibliotekashi gamosvla premier ministrma gadaqchada rom sakartvelos prezidentim kitkhveli araris igi ars mtseralia igi metqvelia ai eseti i umordarebis shefaseba gaaketa dges mtavrobis metaurma rogorc man gadaqchada umravlesobis am gadaqvetilebashi mas sruli ar miutqvis da es sruad aris umravlesobis mier gadaqvet umravlesobis mier miqebuli gadaqvetileba rom sakartvelos prezidentis გამოსვლა პარლამენტში, რომელიც კონსტიტუციით არის განსაზღვრული, გადაიდოს მას შემდეგ, რა საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით უკვე პარლამენტის პოზიცია გახდება ცნობილი. შეფასებები დღეს მთავრობის სხვა წევრებმაც გააკეთეს. როგორც ისინი აცხადებენ, ეს არ არის პარლამენტის უარი, ეს არის კომუნიკაციის, შეთავაზებული კომუნიკაციის ერთგვარი ფორმა, რომელსაც მთავრობის სხვა წევრები მიესალმებიან. როგორც ისინი აცხადებენ, უმრავლესობის მიერ მიღებული გადაწყვეტილება არის პატივსაცემი, ვინაიდან უმრავლესობა არჩეულია საქართველოს მოსახლეობის მეტი ნაწილის მიერ. Ეს უმრავლესობამ გააკეთა, პარლამენტმა გააკეთა, პარლამენტში არ წავიდა. მიშა და სამაგიეროდ ბიბლიოთეკაში წავიდა. წავიდა. მაგრამ წასაგია საკითხავთ არა, მიშა მკითხველი არ არის. უმრავლესობამ თავისი ინიციატივით. არც ცერალი არ არის, მიშა მეტყველია. მე მგონია რომ პარლამენტს წართმეული უფლება. ლეგიტიმურ პარლამენტს ხალხის მიერ არჩევ პარლამენტს უნდა დაუბრუნდეს და ბუნებრივია ჩვენ უმრავლესობა პარლამენტს ეწოდებით, რა თქმა უნდა მოუსმეს პრეზიდენტს, მაგრამ ის უფლებები რაც პარლამენტს აქვს. Мы вообще опасები როგორც უარს ეს არის კომუნიკაციის გაუმჯობესების და კიდევ უფრო დახვეწის ჩემი აზრით ეფექტური მცდელობა. პრემიერ-მინისტრის შეფასებით მეტყველი პრეზიდენტი დღეს პარლამენტის ნაცვლად გამოვა პარლამენტის საჯარო ბიბლიოთეკაში, სადაც მიმასაიდანაც მიმართავს მოსახლეობას და სავარაუდოდ საქართველოს პრეზიდენტი წაიკითხავს სწორედ იმ მიმართვას, რომელიც პარლამენტში უნდა წაიკითხა სწორედ პარლამენტის წევრების მისამართით. თუმცა საქართველოს პარლამენტის უმრავლესობა მიიღო გადაწყვეტილება, რომ საქართველოს პრეზიდენტის გამოსვლა, დღევანდელი გამოსვლა პარლამენტში ყოფილიყო გადადებული მას შემდეგ, რაც პარლამენტის პოზიცია გახდებოდა საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით. ანუ მხედველობაში ქონდა უმრავლესობას ის, რომ დაუჭერდა თუ არა მხარს საკონსტიტუციო ნაწილი, საკონსტიტუციო უმრავლესობა, ან ყოველ შემთხვევაში გარკვეული იქნებოდა ზოგადი პოზიცია პარლამენტისა ამ ცვლილებებთან მიმართებაში.
Didi madloba nodar chachor vorta budaper da pereterši. Shaxtobian tu ara dges ertmanets Mikhail Saakashvili da qopili politpatimrebi. Tsikhidan ra tavisuplebuli politpatimrebi eronul bibliotekastan irbebian saidenat saqamos 6 saatistvis. Sakartvelos prezidentma mosakhleobas unda mimartos. Chetrebelta danxadebit mati mizania Mikhail Saakashvilma shanobashi shasvla da sitqis tma ver moakherxos, radranma saprezidento vada uqve amoezura. Shedaxsanebt politpatimrebi dges prezidentstan shesakhvadrat gelatshi chavitnen, sadats tsinasar gavtsarlebuli informatsiis mikhadvit Sirvas, Mikhail Saakashvili unda dasrebuda, tumsa prezidentma monastershi misla da daipikra. Chven davtebis zuqelani akmas da ar mivtsets sashvelebas imisas, ro is shevidos da tsardges kartveli khalkis tsinashe da uchkhovel diplomatebis tsinashe. Mas davtebit ise rogorts ekadreba. Prezidenti ar unda gamovidis da ver unda gamovidas, mas aravitari moraluri adamianuri resursi ar gaachinano man sakartvelos mosakhlobas sazogadoebas am saganmanatvelo datsasebulebi da mimartos. Amis uplebas chven ar mivtsets mas. Kutaisi de prezident este pentru simbolul zurdului arties. Teatralizabili arția parlamentului din Daimarta. Imis miuhedevat from prezidentii parlamentului drăsituit Ardamova Kutaisi s-a dat un dublu organost din Main Chair Ribnen Arasamta Coaliția Erzolovnebis, Eurobidam Hardam Cerebi. Tavistrozes, ored Amra Ertienebis survili cu parlamentul din prezident Stahvad Rodrindam, este sirțulis oritori moedzhot. Parlamente unda iqos, ara parlamentarta parlamente, ara mad unda iqos khalkhis parlamente. Khalkhis parlamentma unda miigos is gadazvatileba, romelis romeli ra nebats aqs khalks. Khalkhis neba aris Mikhail Saakashvili prezidenti agar aris. Arasamtavrobo organizatsia daitsavi sakartvelos lideris Kakha Mikhaias danxadebit dges zurdichi Mikhail Saakashvili guberniis shenobashi shekhvedras dertmavs. Chamostis shemtkhovashi shenobis piketireba mokhteba da prezident shenobashi ar sheushoben Mikhaias tmit samkhareo administratsiis shenobastan gamartul gamaptkhilebel artsiaze samedrelos qvela munitsipalitetiden chamosuli mobiluri chlupis tsevrebi emqopebodnen. Chveni motkhovna Mikhail Saakashvili ar chamovides samegreloshi. Is armi vides guberniis shenobashi, armi vides gamgeobebshi, armi vides mis rezidentsiashi. Ekhla kerdzo pira tu chamova, cher kidev bevri momkhre qaps samtsukharo Saakashvili samegreloshi, mat Misha tsaiqvanon sakhshi. Misha zaraperi are sakmeba samegreloshi, kveqopa ra cheuratsqoba moqvaqena, da is artsert rayonshi martulis samegreloshi ar unda iqos gajajanebuli. Es ari chveni cheuratsqoba da chvenam cheuratsqobas kidev ertkhel aravitan. Chven protest vaatskhadeb da utskhadebt Sakartvelos vada gasul prezidents. Es aris gamartkhilebeli aktsia, chven samegreloshi vanakhebt mas zalas, tu ras tsarmovadgent samegrelos mosakhleoba. Tbilisi saqrabulos partsia kartuli otsneba tbiliselebis deputati Gulik Ozumbadze saqramudzieba organoebs mimartavs. Saqrabulos deputats surs meti informatsia miigo sazrodobam Tbilisi saqrabulos tserobis daqitqobtan daqavshirebit. Zumbadzis tmit amit saqrabulos umravlesobis tserobs sashvaleba eatslevat kveqadashi samartlianobis aghdrenis protsesi politikuri manipulatsiebistvis gamoiqenon da sazrodobas shetsdomashi sheiqvanon. Kartuli otsneba tbiliselebis brifings ukve gamoexbarvnen saqrabulos umravlesobis tserobi natsionaluri mozdraobidan. Isini ხადებენ რომ დეპუტატების დაკითხვა საკრებულოს მუშაობას ხელი არ უნდა შეუშალოს. Datitxoaze ki prokuraturashi amjerat meris zedamkhvedelobis samsakhoris uprosi ibarebet 2 saatze metia zviat Qervalishvili gamozebis shekitkhobs pasokhobs Tbilisis meris mer gavtsalebul ganzkhadebashi natkvamia rom Qervalishvilis Lekh Kachinskis sakhelobis qvertan dakavshirebit usaman shekitkhobs Zviat Khujadze elodeba prokuraturidan zedamkhvedelobis samsakhoris uprosis gamosvas mas akhla pirdaper etershi chavtat Zviat Khomar gamosula Qervalishvili datitxvidan De exemplu, Tbilisis meris zedamkhvedelobis sakhalakho samsakhoris uprosis zviat Qervalishvili, uke 2 saatze metia ქვეყნის მთავარ პროკურატურის შენობაში იმყოფება დაკითხვაზე. დაკითხვის თემა შეეხება კაჩინსკის სკვერის მშენებლობას. როგორც ცნობილია, აღნიშნული სკვერის ტერიტორიაზე მანამ არსებობდა ბენზოგასამართის სადგური, რომელიც კერძო მესაკუთრის მფლობელობაში იყო და სწორედ მან მიმართა პროკურატურას აღნიშნული საკითხის გამოძიებით. აქედან გამომდინარე დღეს უკვე
Suiat Kervalishvili, მეოთხე პირია, რომელიც აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით იკითხება, ის პირველად არის საქართველოს მთავარ პროკურატურაში აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით დაკითხვაზე. ჩვენ რჩებით საქართველოს მთავარ პროკურატურასთან დაველოდებით სიახლეს Suiat Kervalishvilis გამოსვლას პროკურატურიდან და მის განმოგაკვლით უახლეს ინფორმაციებს, თუ რა შეეხებოდა კონკრეტულად მისი დაკითხვის თემა. Დიდი მადლობა ზვიად ხუჯაძე, გვერთობოდა პირდაპირ ეთერში. ეთერში ახალი სამზე რამდენიმე საათის განმავლობაში მარნეულის პროკურატურაში დაკითხვაზე იმყოფებოდა მარნეულის მუნიციპალიტეტის ყოფილი გამგებელი და ამჟამად ჩვენ მოქართლის გუბერნატორის მოადგილე ზაზა დეტანოიძე. პროკურატურიდან გამოსვლის შემდეგ დეტანოიძემ განმარტა, რომ გამოძიებას კითხვები მასთან 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებთან დაკავშირებით ჰქონდა, რა დროსაც ის ნაციონალური მოძრაობის მარნეულის საარჩევნო შტაბს ხელმძღვანელობდა. მისი თქმით, დაკითხვა მშვიდ ვითარებაში მიმდინარეობდა და სამართალდამცველების მხრიდან მასზე არანაირ ზეწოლას ადრილი არ ჰქონია. დაიბარებენ თუ არა კიდევ პროკურატურაში გუბერნატორის მოადგილეს ჯერჯერობით უცნობია. დღესვე დეტანოიძის დაკითხვის ფაქტი ხელისუფლების მხრიდან განხორციელებულ მორიგ ზეწოლად შეაფასა ქვემო ქართლის გუბერნატორმა დავით კირკიტაძემ. ამ წუთებში, როცა ჩვენ ამ შეხვედრას ვატარებთ, ამ წუთებშიც კი მიმდინარეობს ზეწოლა ჩვენ თანამშრომლებზე და ეხლა ამ წუთებში დაბარებული ყავთ შეიძლება მოადგილე და პროკურატურა შეკითხება. ყოველდღიურად ეს პროცესები გრძელდება, მაგრამ მიუხედავად ამისა, მე ვარ ღრმად დარწმუნებული, რომ ეს პროცესი ძალიან მალე დამთავრდება. შეკითხვები ჰქონდათ იმ პერიოდას, როცა მე ვიყავი წინა საარჩევნო შტაბის უფროსი ნაციონალური მოძრაობის და რამდენად შეთავაზებაზე იყოს ჩემ გამგებლობასთან, მე გამომართე და ყველა კითხვას გავეცი აუცილებელი პასუხი. მე მქონდა შეჩერებული უფლება მოსილება დროებით და ვასრულებდი ერთიანი ნაციონალური მოძრაობის შტაბის უფროსის მოვალეობას. უკვე მეორე დღეა ხელვაჩაურის საკრებულო შენობაში მჯდომარე აქცია მიმდინარეობს. კორუფციასთან ბრძოლის საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელი მერაბ ღოღობერიძე რიგგარეშეს ხდომის დანიშნვას და საკრებულოს თავმჯდომარის მალხას ფარტენაძის გადაყენებას მოითხოვს. ფარტენაძისთვის პროტესტის ასეთი ფორმა მიუღებელია, თუმცა აცხადებს, რომ აზრის გამოხატვის უფლება ყველა მოქალაქეს შეუძლია. საკრებულოს თავმჯდომარის განცხადებით იგი თანამდებობიდან დეპუტატების მოთხოვნის შემთხვევაში გადადრება, რისთვისაც დეპუტატთა 1/3 საჭირო. რეგლამენტის და კანონის თვითმმართველობის შესახებ პირდაპირ მიდითებულია, რომ ერთმა მესამედმა უნდა შემოიტანოს განაცხადი ბიუროს ხდომაზე და ამის შემდეგ მოხდება განხილვა საკრებულოზე გავიდეს თუ არა აღნიშნული საკითხი. მე ვფიქრობ, რომ ოპონენტებს არა აქვთ 1/3 ხმა დაგროვილი დეპუტატების, რათა ბიუროზე აღნიშნული საკითხი იქნას დასმული და საკრებულოს ხდომაზე იქნას განხილული. დღეს 6 საათამდე ველოდებით და მაქვს მოლაპარაკებები საკრებულოს დეპუტატებთან, ქონდა კონსულტაციები, რეკომენდაციები. დღეს 6 საათამდე ველოდებით ასევე, რომ ისინი წარმოადგენენ და შეიტანენ კანცელარიაში განცხადებას მის მოთხოვნას რიგგარეშეს ხდომის დანიშნვასთან დაკავშირებით. ასევე მარხას ფარტენაძე მზად არის 6 კაცი თუ მოაწერს, რომ მეშვიდე მე ვიქნებიო. შეხვედრა ვეტერანებთან თავდაცვის მინისტრმა ვეტერანებს უფლებებისა და სოციალური დაცვის პაკეტის შესაქმნელად თავდაცვის უწყების მიმართულებები გააცნო. სამინისტროს ინიციატივით ჯანდაცვის სამინისტროში უწყებათაშორისი კომისია შეიქმნა, რომელიც განიხილავს, თუ როგორ სტრუქტურულ ქვედანაყოფად უნდა ჩამოყალიბდეს ვეტერანთა საქმეების დეპარტამენტი. კომისია ასევე მუშაობს ვეტერანთა სოციალური დაცვის მექანიზმებზე. თავდაცვის მინისტრმა შეკრებილ ვეტერანებს თხოვა წარმომადგენლობითი ჯგუფი ჩამოაყალიბონ, რომელიც უწყებათაშორისი კომისიის მუშაობაში მიიღებს მონაწილეობას. კლელასანიამ ასევე აღნიშნა, რომ სამხედრო მოსამსახურეების მსგავსად ვეტერანებიც პოლიტიკის მიღმა უნდა იყვნენ და მონაწილეობა მიიღონ მხოლოდ ვეტერანთა პოლიტიკის შემუშავებაში. ყველანაირი რეალური ბატონებო, ნიმი ისტორია გვაქვს ახტერებს მხოლოდ 20 წლის განმავლობაში, რა გავიარეთ, რა გადავიარეთ ერთად და როგორ აბსოლუტურად. ყველანაირი რეალური არდაჭერის გარეშე თქვენ როგორ თანამებრძოლები მართლაც სულგანათოს მოსწავლეთ საქართველოსა და არავენ რას შიშველი ხელებით ვიცავდით და იცავდით საქართველოს. ჩვენ პირობა მოგცა და აღვიქვა ის, რომ ვეტერანებისათვის ყველაფერი გაკეთდება ხელისუფლებისაგან. დანიის სამეფოში გრძელდება ალექსი პეტრიაშვილის ვიზიტი. მორიგი ორმხრივი შეხვედრა სახელმწიფო მინისტრმა დანიის პარლამენტის საგარეო და ევროპულ საქმეთა კომიტეტების წევრებთან გამართა. შეხვედრაზე დანიურმა მხარემ მიიღო ინფორმაცია საქართველოში მიმდინარე პოლიტიკური პროცესებისა და ახალი მთავრობის საგარეო პოლიტიკური პრიორიტეტების შესახებ. მხარებმა საქართველო დანიას შორის ურთიერთობების დაღრმავების საკითხები განიხილეს. ვიზიტის ფარგლებში ალექსი პეტრიაშვილი სიტყვით გამოვიდა არასამთავრობო ორგანიზაცია დანიის საგარეო პოლიტიკის საზოგადოების მიერ ორგანიზებულ შეხვედრაზე, რომელსაც
არასამთავრობო ორგანიზაციების დანიის სამეფოში აკრედიტებული საელჩოებისა და ქართული დიასპორის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. And we do support. ჩვენ ხარს უჭერთ საქართველოს ნატოში და ევროკავშირში ინტეგრაციას. ჩვენთვის მნიშვნელოვანია საქართველოში მიმდინარე რეფორმები. ამ მხრივ მინისტრთან ძალიან საინტერესო შეხვედრა გვქონდა. ჩვენ ვისაუბრეთ იმ რეფორმებზე, რომელიც საქართველოს განვითარებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ის პროცესები, რომელიც ვითარდება დღეს ჩვენ ქვეყანაში, ყველა გამოსვლის მერე თქვათ აღინიშნა, რომ ეს ყო ძალიან მნიშვნელოვანი, რომ საქართველოში არჩევნების გზით მოხდა ხელისუფლების გადაცემა და საქართველომ ჩააბარა ძალიან მნიშვნელოვანი ტესტი. ეს ძალიან მნიშვნელოვნად ხელს შეუწყობს საქართველოს შემდგომ სვლას ნატოსა და ევროკავშირის მიმართულებით. ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე მთავარ პროკურატურას მიმართავს. ზურაბ ხარატიშვილი აჭარის უმაღლესი საარჩევნო კომისიის წევრებზე ზეწოლის ფაქტების შესწავლას თხოვს. როგორც ხარატიშვილმა აღნიშნა, აჭარის უმაღლესმა საბჭომ დაჩქარებული წესით მიიღო კანონი, რომელიც არსებითად ცვლის უსტოს დაკომპლექტების წესსა და უფლებამოსილების ვადას. კერძოდ, აღნიშნული ცვლილებით უსტოს ექვს მუდმივ წევრს უფლებამოსილება უწყდება. მისივე თქმით, კანონის მიღებამდე აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ზოგიერთმა პოლიტიკურმა თანამდებობის პირმა უსტოს წევრებზე ზეწოლა და შან ტაჟი განახორციელა, რათა მათ თანამდებობები საკუთარი განცხადების საფუძველზე დაეტოვებინათ. აღნიშნული ფაქტების შესახებ ხარატიშვილმა პრეზიდენტს, პრემიერ-მინისტრსა და პარლამენტის თავმჯდომარეს ღია წერილით მიმართა. წერილის შესასწავლად მთავარ პროკურორსაც გადაერზავნა. ყველაზე ცუდი, ვთქვათ, კიდე აი მასში საბოლოო ჯამში არის ის, რომ ეს ქმედება შეეცავს სისხლისამართლის დანაშაულის ნიშნებს და ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი თავმჯდომარის პირების და არამარტო ავტონომიური რესპუბლიკის ამათ მხრიდან ესეთი ქმედება ალბათ საკმაოდ შემაშფოთებელია. მით უმეტეს რომ აქ ხდება ზეწოლა იმ საარჩევნო ადმინისტრაციაზე, რომელთა ასე ვთქვათ ორგანიზები ჩატარებული არჩევნების შედეგად ისინი მოვიდნენ ხელისუფლებაში. ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს არის ფრიად შემაშფოთებელი ტენდენცია და ჩვენი მხრიდან ამიტომაც არის ეს საკმაოდ ცუდი მწვავე რეაქცია. ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ საქართველოს სამშვიდობო გზაზე გავიდეს. თანამდებობით მრევლდღეს კათოლიკოს პატრიარქმა სამების საკათედრო ტაძარში პარაკლისის შემდეგ მიმართა დღეს პატრიარქის ფონდის დაარსების დღეა. პატრიარქის ფონდი ხალხის დახმარების დიდი საშუალება აბრძანა პატრიარქმა. დღეს ეს არის ფონდი, რომელიც ეხმარება გაჭირვებულებს. ამ ფონდის მეშვეობით ჩვენ ძალიან ბევრ გაჭირვებულ ადამიანს დავეხმარეთ, გამოვეცით წიგნები და ბევრი კარგი საქმე გავაკეთეთ. ამიტომ თქვენ ყურადღება უნდა მიერციოთ ამ ფონდს, რადგან ეს არის ხალხის დახმარების დიდი საშუალება. დღეს არის ის დღე, როცა დაარსდა პატრიარქის ფონდი. პატრიარქის ფონდი, რომელიც ეხმარება გაჭირვებულებს. ამ ფონდის მიხედვით, საშუალებით ჩვენ ვეჭნავთ ახალ წიგნებს და ბევრი რამ კეთდება. ამიტომ თქვენ ყურადღება უნდა მიაქციოთ ამ ფონდს. ეს არის დიდი საშუალება დახმარებისათვის ხალხისა. მე განსაკუთრებული ყურადღება მინდა მივაქციო ჩვენს სასულიერო აკადემიას, სადაც შეზდა, მიენიჭა დოქტორის ხარისხები და შეიქმნა დოქტორანტურის საბჭო, სამეცნიერო საბჭო, რომელიც მიანიჭებს მომავალში დოქტორის ხარისხს. ყველას გილოცავთ ამ დიდებულ დღესასწაულს. მე ვილოცავ ჩვენს ხელისუფლებას, ბატონ პრემიერ-მინისტრს, მინისტრებს და მთელ ქართველს ხალხს. მე გილოცავთ, რომ და შევთხო უფალს, რომ მფარველობა ღვთისა და ლოცვა წმინდისა, ნებისა
David Aghdashvilisa Faraldes Chen Sakartvelo Gamtriandes Misi Rotsvit da Qelaperi unda gaaketot imisatvis rom Sakartvelo gaides samshvidobo gzaze. Asta e cu ahali samze, ahali ambe, bitete, și ce-am zis, dar n-a hăvărsat și de-a vrut de bitroiți.